თბილისის ბიუჯეტიდან სოციალური და ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება მცირდება თანხა 12.575.400 ლარით მოიკლებს. ამ თემასთან დაკავშირებით დღეს ჟურნალისტებთან კომენტარები როგორც ქართული ოცნების, ასევე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა გააკეთეს. საკრებულოს წევრის ირაკლი აბესაძის მტკიცებით, ბიუჯეტში ბევრი უარყოფითი მხარეა, რომლის გამოც ნაციონალური მოძრაობა თბილისის ბიუჯეტს მხარს ვერ დაუჭერს. საკრებულოს ქართული ოცნების ფრაქციის ხელმძღვანელი კი ნაციონალურ მოძრაობას მოსახლეობის შეცდომაში შეყვანაში ადანაშაულებს. ლარით სეკვესტრებული ბიუჯეტი, რომლითაც აღარ დაფინანსდება ახალი საბავშვო ბაღების მშენებლობა, პარკინგების მშენებლობა, კოოპერატიული ბინამშენებლობით დაზარალებული პირების კომპენსაცია, აღარ მოხდება კომუნალური ვაუჩერის გასდა, რომელიც დავით ნარმანიას წინასაარჩევნო დაპირება იყო. ეს არის ძალიან მცირე ჩამონათვალი უარყოფითი მხარეების ბიუჯეტისა, რომლის გამოც ნაციონალური მოძრაობა თბილისის ბიუჯეტს ხარს ვერ დაუჭერს. ოცნება მართლაც არ მუშაობს. საზოგადოებისათვის ახალი იდეების შეთავაზება იყო მათი მოვალეობა და ამის ნაცვლად სამწუხაროდ ჩვენ ვიხილეთ თანამშრომლების იძულებით დანაშაულებრივი სამსახურიდან გაყრა. პარტიულ ნათესაური ნიშნით ახალი თანამშრომლების მოყვანა დანიშნა მათ შორის მაღალ თანამდებობებზე. უკვე ტრადიცია თიქსა ჩვენი კოლეგების, ოპონენტების მიერ ყოველდღიურ რეჟიმში ბრიფინგების მოწყობა. ბრიფინგების მოწყობა არაფერს ნიშნავს, თავი არის ის, რომ ისინი კიდევ აგრძელებენ იმ ტრადიციას, სადაც თბილისის მოსახლეობა შეყავს შეცდომაში და ფაქტურად ავრცელებენ ინფორმაციას იმ არასწორ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ფაქტურად უკვე ქართული მოსახლეობა და განსაკუთრებით დედაქალაქის მოსახლეობა დაიღალა ამ სიტუაციაში.